მშვიდობის დღის მთავარი სიახლეები თქვენ უყურებთ საინფორმაციო გამოშვება კურსოს სტუდიაში სოფა კორტავა მუშაობს. Pushing Guyan Ramit, Apetreva Mohta, Meshu the kilometers and the Baregas Gasamar Sadgurze, Apetrevi Shedagat Schaulis, Dam Trovami, Gas Gasamarti Sadguris, Eth Matan and Shomelma, Opel Smartis, Automankanakim, Clean at Daitra, Apetreva Indenet, Zlieri, O Automankanak, Zispira, Sindabaret Hilshi Chavardam, Shampois, Mrs. Kamuziabadges, Adgulze, Mobilizabuli, Osahans Roda, Samasho, Samsakurabes, Sapatrol Polizia. Мен механик ვარ, კარი კანებიდები კარებთან, ზაბრავში მივიდა ზაბრავგასთან. მანქანას დასა ზაბრავული. მივიდა შლანგის შეერთება და მანქანა აფეთ დაერშვის. მეტი დანარჩენი მე გაზების გადაკეტვა და ეს მანქანები ორი მანქანა იდგა თან ესენი გადაგორე და მე რა ამათ პატრონობდი რა ქვია. ეს ზაბრავში კი ცოტა გამწერება აქვს და მანქანის პატრონის შორსდგა მანქანიდან და მანქანა პატრონს არაფერი აღარ მარხნია. Საპორტო ქალაქის სახუმარო რეალობა თუმ წვავე პრობლემა ფოთის თეატრის წინ გორის ერნობს. Სოციალურ ქსელში ატეხილი აჟიოტაჟი სკვარებსა და ქუჩებში არხაინად მოხეტიალე მსხვილფეხა რქოსან პირუტყვზე მომზადებული მორიგი სიუჟეტი კურსორში. Ეს სოციალურ ქსელში ერთ-ერთი მომხმარებლის მიერ გავრცელებული ფოტოა, რომელზეც ფოთის დრამატული თეატრის წინ მოსეირნე ღორი აღბეჭდილი. Ეს კიდევ ასევე ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული ვიდეო მტკიცებულება. Ეს ფოტოც და ეს კადრებიც ათასობით ინტერნეტ მომხმარებლებმა გაიზიარა. Თემა, რომელიც ზოგიერთისთვის საქილიკოდ და სასაცილოდაც კი იქცა, ფაქტია, რომ ამ უქმეებზე სოციალურ ქსელებში აქტიური განხილვის საგანი იყო. Ეს არის დემოკრატიის მწვერვალი, ღორებსაც აქვს უფლება იაროს თეატრში. Რა გიკვით, როცა პარლამენტშიც არიან და მთავრობაშიც. ოთხფეხა ღორს ვერაფერს მოსთხოვ, უბედურება, როცა ორფეხა ღორები ანადგურებენ ყველაფერს. Ფოც როდის ყავდა საერთოდ პატრონი. Სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს. Სასაცილო არ არის სამარცხვინოა. Ეს მხოლოდ მცირე ნაწილია ამ თემის ირგლივ ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული კომენტარებიდან და მასში კარგად ჩანს საზოგადოების რეაქცია და დამოკიდებულება. Თუმცა, ვიდრე ეს ღორი ფოთის თეატრის წინ დემონსტრაციულად გაივლიდა და პაპარაცებისა და ინტერნეტ მომხმარებელთა რისხვასაც საკვეყნოდ დაიმსახურებდა, ფოთის ქუჩებში არხეინად და თავისუფლად მოხეტიალე მსხვილფეხა ფოსანი პირუტყვის პრობლემას კურსორი აქტიურად აშუქებდა. Ბოლო სიუჟეტი ამ თემაზე მეცხრე ტალღის ეთერში 9 იანვარს გავიდა, რასაც შემდგომ ჩვენსავე ეთერში ток-შოუ თემაში ქალაქის პირველ პირებთან მერთან და საკრებულოს თავმჯდომარესთან საკითხის განხილვა მოჰყვა. Რაკეთებს პრობლემის მოსავალს. Გადაგვდა ძროხები დაგვდა გამოცხადებული ტენდერი, სადაც წერია რომ ამოდენიმე ძროხას რომ დაიჭერს ეს პიროვნება, იმას შენ ხელს უნდა შეუსრულო, ხელი უნდა მოუწერო თვის ბოლოს შესრულებაზე. Რატო ისია გამოცხადებული ტენდერი რომ 10 ძროხას ან 20 ძროხას სიტყვაზე ვამბობ რომ დაიჭერს, ის მის ვალდებულებას ისრულებს და მიდის. Ანუ ეს არ არის პრობლემის გადაწყვეტა ამ ტენდერის გამოცხადება. Არ გამოვაცხადე უკვე მე ეს ტენდერი, ეხლა ვზივართ და ვისაც არის ჯგუფი, რომელიც ფიქრობთ, როგორ გავაკეთოთ და როგორ გადაწყვეტოთ ძროხების პრობლემა. Მე პირობას ვაძლევ ჩემთან აკალაგელებს, წლის ბოლომდე არ იქნება ძროხები ქალაქში. Იმის მიუხედავად, რომ ადგილობრივი ჩინოვნიკები საკითხს ერთ-ერთ ნომერ პირველ აქტუალურ პრობლემად აღიარებენ, სურათი მაინც უცვლელია. ჩვენს გადამღებ ჯგუფს ქალაქის სკვერებსა და პარკებში მოხეტიალე პირუტყვის გადაღება დღესაც არ გაჭირვებია. იბრძანოს უნდა და აჩილება და ქალაქია მოსახლეობა და მოქალაქე და პირუტყვი ერთად არ უნდა შეიძლება. ამას თაკი ადგილი უნდა ქონდეს. ფინანსი ცხოვრობს და წინ რომ ეს უგინდა რომ სულთა იყოს. Дадиан კი როგორ არ საქონლები დადიან როცა უნდა პატრონი აყავს თუ არ გავს არის მოდა პირდაპირ სამაგვი ყუთა მიდიან და აგიანებენ კიდე იმას რა ქვია ქუჩას ეს ხო არ უნდა არ შეიძლება არ უნდა იყოს ხოცე იგივე ქალაქი არ არის მაგებარ არის ეს ყველა დაუშვებელი ამის გულვაზე მე მგონი ჯარიმა უნდა დაიმსახურონ ის პატრონმა მე არა აბა აბა საქონლებმა თუ არ აქვს ჩვენს დასახლებაში მალთაყვაში ძროხები დადის. არის მწვანე წიწოვანი რაღაცები დარგული და ანადგურებს იმას. ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ უახლოეს დღეებში მუდმივ მოქმედი ჯგუფი შეიქმნება, რომელსაც ქუჩებში მოხეტიალე პირუტყვის აღკვეთა დაევალება. ამ დღეებში გადაწყდება ბოლოს და ბოლოს, რომ მუდმივ მოქმედი ჯგუფი უნდა შეიქმნას ერთ-ერთ აიფთან, რომელიც მოგვლის სამსაკითხს, იმიტომ ტენდერი არ ამართლეს სამსაკითხში და მართლაც მოსახლეობა ძალიან მართალია მართალკითხაც. Და რაც შეეხება ძაღლების იზოლაციას, აქ უკვე ტენდერი გამოცხადდება და აი ვინც გამოიმარჯვებს, ეს ორგანიზაცია დაიწყებს მუშაობას იზოლაციას ძაღლების მოხეტიალე პირუტყვის. ამ დღეებში გადაწყდება დადებითად. რას ადამიანო ღონისძიებებს გაატარებს მუდმივ მოქმედი ჯგუფი და რა სანქციები დაეკისრება პირუტყვის მეპატრონეებს, ეს ჯერჯერობით გარკვეული არ არის.
ქალაქის მრავალსართულიანი საცხოვრებლების მობინადრეები კურსორს ხშირად უკავშირდებიან დახმარებისთვის და მათ ეზოებსა და სარდაფებში არსებული მძიმე სურათის დაფიქსირებას სთხოვენ. ანტისანიტარიის კერები კორპუსების ეზოებსა და სარდაფებში ვცლათ ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვით. მეცხრე ტალღის ინტერნეტ გვერდზე შემოსული ეს შეტყობინება და ფოტო სევასტოპოლის ქუჩაზე მდებარე მრავალსართულიანი კორპუსის მობინადრეთა მრავალწლოვან პრობლემას შეეხება. კორპუსის სარდაფი ფეკალური მასით ივსება და ეზოსაც ტბორავს. ამის გამო მიმდებარე ტერიტორია ანტისანიტარიის კერად არის ქცეული. მობინადრეები უკვე მერამდენედ ჩივიან და დახმარებას ითხოვენ. სევასტოპოლის ქუჩის 6 ნომერში საცხოვრებელი ეზო ფეკალური მასითაა დატბორილი. აქ ეს სურათი არავის უკვირს. მოსახლეობა აცხადებს, რომ ყოველდღე აქ ასეთი სიტუაცია. ყურადღებას კი მათ არავინ აქცევს. ცენტრალური არაა გაწმენილი და სულ აქ ამოდის საშინელება, აუტანელი მდგომარეობა. ახლა კიდევ ზამთარია, თორე ზაფხული რო იყოს, გაუსაძლისი იქნებოდა სულ საშინელება. რა ქნას ხალხმა, ახლა ნახევარი არ არის აღში აწუხებს ეს ხალხს, მაგრამ რამდენჯერ თქვან განცხადება დავწერეთ და ყველაფერი. ძალიან შეწუხებული ვარ, აგერც ხოლმე პირველ სართულზე ფანჯარას ვერ ვაღებ, ეს სულ ამის სუნი და ისე ბავშვები თამაშობენ და რაღაც ყურადღება მოგვაქცენ, რომ გააკეთონ ეს რაღაცა, ან გაწმინდონ, ან მოვლენ, გაწმინდავენ. ორ წუთში ისევლი სავსეა, სასწაულია, ზემოდან ისე დაყრიან, მიყრიან, თავსაც დაახურავენ, ისე გადიან და მიდიან. ესე ნორმალურად რომ გაწმინდონ და რომ გააკეთონ, არ შეიძლება? Во-первых, хочу сказать, что совсем недавно приехал в Грузию. Первым, что кинулось в глаза, это состояние двора, конечно. Сами видите, посмотрите, на что похож двор. Здесь не то, что гулять, здесь выходить опасно, потому что дети, это зараза, это все во дворе. Очень обидно. Смотришь на другие города, как все делается, инфраструктура расширяется. А для Поти, в принципе, вижу, что Поти не заслуживает, наверное, такого внимания. Все дело в том, что просто никому, скорее всего, нету дела до наших дворов. როგორც ირკვევა, ფოთში საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგება გაზაფხულისთვის იგეგმება. მერის მოადგილის ინფორმაციით პროექტი რამდენიმე წელზეა გათვლილი. წელს ამისათვის 26 მილიონი ლარი დაიხარჯება, 2016 წელს კი 53 მილიონი. მერის მოადგილე ამბობს, რომ თანხა ცენტრალურ ბიუჯეტს ეკუთვნის. პროექტის ფარგლებში ნაბადის უბანში გამწმენდი მოწყობილობის მშენებლობაც არის დაგეგმილი. ნიკა გრიგოლიას განცხადებით, ქსელზე მიერთების სამუშაობისათვის კი თანხას ფოთის მუნიციპალიტეტი გამოყოფს. საუბარია 400,000 ლარზე. ქალაქში დაგეგმილი არის ცენტრალური კანალიზაციის სისტემის მოწყობა, რომელსაც ახორციელებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ვინაიდან პროექტში მოხდა ცვლილება, გარკვეული ცვლილება, მზადდება სატენდერო დოკუმენტაცია და უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი და დაახლოებით გაზაფხულის ბოლოს დაიწყება აღნიშნული პროექტის განხორციელება და ამის შემდეგ ჩვენ ადგილობრივ ბიუჯეტში გვაქვს გათვალისწინებული თანხები და თანხვედრებში მოხდება ანალოგური პრობლემების გადაწყვეტა. მოწესრიგებელი საკანალიზაციო სისტემა მთელი ქალაქის პრობლემაა. ფოთელები იმედოვნებენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლების პირობა დაპირება დარდარჩება და მათ თევზისა და ფეკალური მასის უსიამოვნო სულში ცხოვრება ისევ წლობით არ მოუწევთ. ფოთის თეატრთან ავსტრიელი რეჟისორი ითანამშრომლებს. რა გეგმები აქვს რეინჰარდ აუერს? ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. ავსტრიელი რეჟისორი რეინჰარდ აუერი ფოთში თეატრის მოწვევით ჩამოვიდა. დედა კურაჟი და მისი შვილები, ასე ქვია ბერტოლდ ბრეხტის პიესის მიხედვით შექმნილ სპექტაკლს, რომელზეც მუშაობა უკვე დაწყებულია. რეჟისორი ამბობს, რომ ეს საქართველოში მისი პირველი ნამუშევარია და მას განსაკუთრებული მოლოდინი აქვს. პიესა ეხება ომს. ეს არის ცნობილი ნაწარმოები. დედა კურაჟი ომში მონაწილეობს, ეხმარება და მათ სასიამოვნო საჩუქრებს უკეთებს. იმედოვნებ, რომ ფოთის თეატრთან მუშაობა წარმატებით ჩაივლის. ბატონი რეინჰარდი არის, როგორც ვიცი, ძალიან კარგი რეჟისორი. გამოცდილება აქვს ისეთ დიდ რეჟისორებთან მუშაობის, როგორც იყო თქვა კარტა ჯორჯ სტრელერი, ეს ლეგენდა საერთო მსოფლიო თეატრის და რა ვიცი, საინტერესო მოლოდინი გვაქვს, რომ ვფიქრობთ, რომ ფოთის თეატრი რაღაც ახალ საფეხურზე გადავა ამ სპექტაკლის მერე, საერთოდ თავისი აი გამოსახველობითი და აი თამაშის სამსახიობო თამაშის და სტილისტიკის მხრივ. დედა კურაჟი და მისი შვილების პრემიერა 27 მარტს თეატრის საერთაშორისო დღესაა ჩანიშნული. ახლა კურსორში რეკლამის დრო, დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ გამოშვებას. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს.
ეკონომიკის მინისტრის შეფასებით ლარის კურსის სტაბილიზაციისკენ მიდის. გიორგი კვირიკაშვილი აცხადებს, რომ ეროვნული ვალუტის გასამყარებლად მთავრობა ტურიზმის, ექსპორტისა და უცხოური ინვესტიციების წახალისების მიზნით აქტიური ნაბიჯების გადადგმას გეგმავს. Როგორც ეკონომიკის მინისტრმა ჟურნალისტებთან საუბარში აღნიშნა, ლარის კურსთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობასთან შეხვედრაც გაიმართა. ეროვნული ბანკის მონაცემებით ლარის კურსი დოლართან მიმართებით 1.99-ია. სავალუტო ჯიხურებსა და კომერციულ ბანკებში კი მაჩვენებელი 2 ლარზე მეტია. ლარის კურსი რაც შეეხება შემიძლია გითხრათ, რომ ვფიქრობ, რომ სტაბილიზაციისკენ მიდის ეს პროცესი. გუშინ მქონდა ჩვენ სამუშაო შეხვედრა ეროვნულ ბანკთან, ეკონომიკური საბჭოს მდივანთან ერთად განვიხილეთ ჩვენი მომავალი ქმედებები. ვფიქრობ, რომ მთავრობის მხრიდან რაც შეიძლება გაკეთდეს, ეს მაქსიმალური კომპლექსური გეგმები გვაქვს, თუ როგორ წავახალისოთ მომავალში ექსპორტი, როგორ შევუწყოთ ხელი დამატებით რა ზომები უნდა გავატაროთ იმისთვის, რომ ტურიზმი წავახალისოთ და ასევე უცხოური ინვესტიციების მიმართულებით გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი აქტიური ნაბიჯები დაგეგმილი და ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი კომპლექსურად ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს. 28 იანვარს ამერიკის შეერთებულ შტატებში საგარეო საქმეთა მინისტრის თამარ ბერუჩაშვილის პირველი ოფიციალური ვიზიტი შედგება. ამის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ ტრადიციულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. უწყების ინფორმაციით საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებს ვიცე-პრეზიდენტს ჯო ბაიდენს შეხვდება. დაგეგმილია შეხვედრები აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებთანაც. თამარ ბერუჩაშვილის ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტი 4 თებერვალს დასრულდება. Garda ambisa იყო მთლიური შეხვედრები საგარეო საქმეთა ეთვია ბალტიის პირა ქვეყნებიდან. ჩვენ ვიზიტით ლატვიაში, ხოლო დღეს და ხვა 28 იანვრიდან 4 თებერვლის ჩათვლით დაგეგმილა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილის პირველი სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. აღმოსავლეთ ევროპის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის ფორმატში ქალბატონ თამარს დაგეგმილია შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტთან ჯო ბაიდენთან. ასევე არის დაგეგმილი შეხვედრები ამერიკის აღმასრულებელი საკანონმდებლო და სხვა წარმომადგენლებთან და ასევე ამერიკის სამხრეთ კლევით ცენტრებში და მედიის წარმომადგენლებთან. ვიზიტის პარლებში მინისტრის სიტყვით გამოვა ატლანტიკური საბჭოს კონფერენციაზე, რომლის სახელწოდებაც არის ტრანსატლანტიკური სტრატეგია აღმოსავლეთ ევროპისთვის და ასევე მიიღებს მონაწილეობას ამერიკის სტრატეგიული და საერთაშორისო კვლევის ცენტრის მიერ დაგეგმილ ღონისძიებაში. ეს ცენტრი გახლავთ ერთ-ერთი უძველესი და ძალიან გავლენიანი საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების საკითხებში. საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის ინტენსიფიკაციისა და სავიზო დიალოგის წარმატებით დასრულებისთვის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ამის შესახებ ირეკლი ღარიბაშვილმა ლიტვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. პრემიერმა მადლობა გადაუხადა ლიტვას ნატოს უელსის სამიტზე მიღებული არსებითი პაკეტის განხორციელების პროცესში აქტიური მონაწილეობისთვის და აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა მზადა ევროინტეგრაციის დღის წესრიგით გათვალისწინებული რეფორმების წარმატებით განხორციელებისა და რიგის სამიტისთვის კონკრეტული შედეგების დემონსტრირებისათვის ძალისხმევა გააქტიუროს. ჩვენ დღეს ჰქონდა ნაყოფიერი შეხვედრა, ჩვენ განვიხილეთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ჩვენ სამხრეთთან ურთიერთობებში. მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ყურადღება დავუთმეთ ჩვენს ურთიერთობებს ეკონომიკურ სავაჭრო სფეროში, მის შემდგომ პერსპექტივებს. ჩვენ ხვალ მოვაწერთ ხელს შეთანხმებას საქართველოს და ლიტვის მთავრობებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ და დაგვეგმავთ უახლოს მომავალში მთავრობათ შორის ეკონომიკური კომისიის პირველი სხდომის ჩატარებას. მე მინდა მივესალმო, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის სავაჭრო ბრუნვა იზრდება, თითქმის გაორმაგდა ლიტვური ტურისტების რიცხვი საქართველოში. ამას ხელი შეუწყო, რა თქმა უნდა, მათ შორის პირდაპირმა რეისებმა ქუთაისსა და ვილნიუს შორის, რომლებიც გასული წლის მარტიდან დაიწყო. ჩვენ ასევე მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ აღნიშნული მზარდი დინამიკის შენარჩუნება, ისე ასე ვთქვათ, სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის იმ მნიშვნელამდე აყვანა, რომელიც ჩვენი ქვეყნების პოლიტიკური ურთიერთობების მაღალ დონეს შეესაბამება და ეს არის ჩვენი საერთო ამოცანა. აქვე მინდა ვისაგებო შემთხვევით და მივულოცო ლიტვას მიმდინარე წლის 1 იანვრიდან
ევროზონაში გაერთიანება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. სამთავრობო შეერთო კომისია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ახალი მექანიზმი იმისთვის, რომ განვიხილოთ შესაბამისი სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხები. მე ჩამოვი ანე ძალიან დიდი დელეგაცია ლიტველი ბიზნესმენების. ჩვენი კომპანიები მზად ახლა აწარმოონ ბიზნესი ქართულ კომპანიებთან. მინდოდა ასევე ხაზი გამესვა, რომ ჩვენი დამოუკიდებლობის წლისთავსვის იბრებდა ასევე სხვა ძალიან მნიშვნელოვან თემებს და ღირსშესანიშნავ მოვლენებს აღნიშნავთ ამ წელს. ასევე რუსეთის აგრესია 2008 წლის დღეს რუსეთის და რუსეთის მხარდაჭერის ძალების შეტევა უკრაინაში, ეს გახლავთ გამოღვიძების ზარი ევრო თანამეგობრობისთვის. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალ უნდა გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.